ყველა ცხოველისათვის აუცილებელია დეჰელმინთიზაცია და ვაქცინაცია. რაც გულისხმობს იმას, რომ ვაქცინაციამდე აუცილებლად უნდა დამუშავდეს თქვენი ცხოველი პარაზიტებზე და შემდგომ უკვე 2 თვის ასაკიდან ვიწყებთ პირველ ვაქცინაციას, რომელიც მოიცავს ინფექციურ დაავადებებს. ხოლო რაც შეეხება ცოფსე ვაქცინაციას, კეთდება 3 თვის ასაკიდან. ყველა ვაქცინაცია წელიწადში ერთხელ აუცილებელია იქნეს გამეორებული, ხოლო დეჰელმინთიზაცია 3 თვეში ერთხელ ტონის მიხედვით დაზღვეული იქნებით როგორც თქვენ, ასევე თქვენი ცხოველები, რადგან არსებობს როგორც საერთო პარაზიტები, ასევე საერთო ინფექციური დაავადებებიც. დეჰელმინთიზაცია და ვაქცინაცია კიდევ ერთხელ იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ამით არამარტო თქვენ ცხოველს აზღვევთ, არამედ საკუთარ თავსაც, რადგან არსებობს ისეთი პარაზიტები, რომლებიც საერთოა როგორც ადამიანის ცხოველისათვის, ასევე ინფექციური დაავადებებიც. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი არის ცოფი, ამიტომ თუ თქვენ ცხოველებს დროულად აცრით და დაამუშავოთ ჭიაზე, ყველანაირად დაცულები იქნებით. არსებობს რამდენიმე მცდარი მოსაზრება ვაქცინაციებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი მაგალითად, თუ ცხოველი სახლიდან არ გადის, მისი ვაქცინაცია აუცილებელი არ არის. პირიქით, აუცილებელია, რადგან შეიძლება თქვენ იყოთ მისი ინფექციური დაავადების გადამტანებით. ასევე ცხოველი უნდა ისწრებოდეს ყოველწლიურად ასაკის მიუხედავად.